დაკავებულია შეფესე მთაგორის ხელმძღვანელი შემოსავლების სამსახურის საგამოძიებო დეპარტამენტმა ეჭვმიტანილი შებოლილი თევზისა და კარაქის ფალსიფიკაციის ფაქტზე დააკავეს. ალექსანდრე კაპარაძე იმპორტიორებისაგან გაყინულ მცენარეულ ცხიმს იძენდა, აფასოებდა და შემდეგ ნაღების კარაქად ასაღებდა. პარალელურად საწარმო თევზის შებოლვას სანიტარული ნორმების უხეში დარღვევით ახდენდა. Ასიაში აღმოჩენილი არის დასაშვებზე დაახლოებით 20-ჯერ მეტი მიკროორგანიზმები. დღეს მდგომარეობით სარეალიზაციო ქსელიდან ამოღებულია ამ წესით დამზადებული პროდუქციის დიდი რაოდენობა, ხოლო თვით საწარმო საქმიანობა აღკვეთილია. დაკავებულია პიროვნება, საწარმოს დირექტორი, რომელსაც წარედგინება ბრალდება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 197 მუხლით, რაც სასჯელის სახით ითვალისწინებს თავისუფლების აღკვეთას სამწლამდე ვადით.